Ზალოვანი უწყების შემდეგ პატრიოტთა ალიანსმა კითხვები განათლების სისტემაში არსებულ ხარვეზებზე დასვა. საპარლამენტო ფრაქციის წევრებმა ჩხენკელის წინამორბედი ალექსანდრე ჯეჯელავა გააკრიტიკეს. საქართველოში განათლების სისტემა სამწუხაროდ მინისტრ ლომაიადან დაწყებული და კიდე უნდა გავიმეორო იგივე, რაც ქალბატონმა ირმამ თქვა მინისტრს ჯეჯელავათი დამთავრებული, ეს იყო ერთი სისტემა და ეს სისტემა იყო პოლიტიკურად არაეროვნული განათლება, ანუ არასახელმწიფოებრივი პოლიტიკა განათლების სფეროში. იაკობ გოგებაშვილის დედაენა, რომელიც ნაციონალურმა მოძრაობამ გამოიტანა სკოლებიდან, სწორედ სანდროს დროს დაბრუნდა, სკოლების გაზიფიცირების ის დაიწყო, ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი.